სახარება მათესი. თავი მე-12. მას ჟამსა შინა წარვიდო და იესო დღესა შაბათსა ყანობირსა მათსა. ხოლო მოწაფეთა მისთა შეემშია და იწყეს მოსვრათ თავსა ხუვილისასა და ჭამად. ხოლო ფარისეველთა მათ იხილეს რა ერქვეს მას, აჰა მოწაფენი შენი იქმან, რომელი არა ჯერა შაბათსა შინა საქმედ. ხოლო თავად მარქვა მათ, არა აღმოგიკითხავსა რა იგი იყო დავით ოდეს იგი შეემშია და მის თანათა მათ, ვით არ იგი შევიდა სახლსა ღვთისასა და პურნი იგი შესაწირავთანი შეჭამნა, რომელთა არა ჯერ იყო ჭამად მისსა, არცა მის თანათა მათ გარნა მღვდელთა ხოლ. ანუ არა აღმოგიკითხავსა ჯულსა, რამე თუ შაბათთა შინა მღვდელთა ტაძარსა შინა შაბათი შეურაცხყვიან და უბრალო იყვნიან. ხოლო გეტყვით თქვენ ვით არმე ტაძრისა უფრო ის არს აქა. უკვე თუმცა გეცნა რა იარს წყალობა იმნებოს და არა მსხვერპლი, არამცა დასაჯენით უბრალონი. უფალ არს ზეკაცისაი შაბათისაცა. და წარმოვიდა მიერ იესო და მოვიდა შესაკრებელსა მათსა. ხოლო პოვამუნ კაცი ერთი, რომელსა ხელი განხმელი ედგა. ჰკითხვიდეს მას და ეტყოდეს, უკვე თუ ჯერ არ შაბათსა კურნებაი, რაითამსა შეასმინეს იგი. ხოლო იესო რქვა მათ, ვინ არის თქვენთაგანი კაცი, რომელსა ედგას ცხოვარი ერთი და შთავარდეს იგი დღესა შაბათსა ჯურღმულსა, არამე უპყრას და აღმოიქვას იგი. რაოდენ უმჯობეს არის კაცი ცხოვარისა, ამისთვის ჯერ არის შაბათსა შინა კეთილისა საქმე. მაშინ რქვა იესო კაცსა მას, განირთ ხელი შენი და მან განირთხა ხელი და ყოლად მოეგო ცოცხალი, ვითარცა ერთი იგი. ხოლო ფარისეველი იგი გამოვიდეს და ზრახვა ჰყვეს მისთვის, რაითა წარწყმინდონ იგი. ხოლო იესო გულისხმა ჰყო და განეშორა მიერ და წარვიდა. მისდევდა მას ერი მრავალი და განკურნა იგი ყოველნი. და ამცნო მათ, რაითა არა გამოაცხადონ იგი. რაითა აღესრულოს თქმული იგი ესაია წინასწარმეტყველისაი, რომელი იტყვის, აჰა ეს ერა ძე ჩემი, რომელი მე სათნო ვიყავ, საყვარელი ჩემი, რომელიც თნავს სულსა ჩემსა, დავდვა სული ჩემი მის ზედა და სამართალი წარმართა მიუთხეს. არა უხდებოდეს არც აღაღადებდეს, არცა ესმეს ვის უბანთა ზედა ხმა იმისი. ლერწამი შემოსრული არა განეტეხოს და პატრუქი მდგინვალი არა დაშრიტოს, ვიდრემდე გამოიღოს ძლევად სასჯელი. და სახელსამისა წარმართნი ესვიდენ. მაშინ მოგვარეს მას ეშმაკეული ბრმაი და ყრუი და განკურნა იგი, ვით არმე ყრუი იგი და ბრმაი ხედვიდა და იტყოდა და განუკვირდებოდა ერთსა მას და იტყოდეს, ნუ კუესი არს ძე დავითისი. ხოლო ფარისეველთა მათ ვითარცა ესმა ესე იტყოდეს, ესი არა განასხავს ეშმაკთა გარნა ბელზებულითა, თავრითა მით ეშმაკთაითა. იცოდნა იესოს რახვან იგი გულისა მათისაინ და რქვა მათ, ყოველი მეუფებაი, რომელი განერთვის თავსა თვისსა მოოხრდის და ყოველი ქალაქი გინას სახლი, რომელი განერთვის თავსა თვისსა, ვერ დაემტკიცის. და უკვე თუ ეშმაკი ეშმაკსა განხადის, თავსა თვისსა განევთა. ვით არ დამტკიცდეს მეუფება იმისი. და უკვე მე ბელზებულითა განვასხამ ეშმაკთა, ძენი თქვენი რაითა განასხამენ. ამისთვის იგინივე მსაჯულ თქვენ დაიყვნენ. უკვე თუ მე სულითა ღვთისაითა განვასხავ ეშმაკთა, მოსამე იწია თქვენზე და სასუფეველი ღვთისაი. ანუ ვით არ ხელეწიფების სახლსა ძლიერისასა შესვლად და ჭურჭელი იგი გამოტყვევნად, უკვე თუ არა პირველ შეკრა ძლიერი იგი და მაშინღა სახლი მისი იავარხოს. რომელი არა არის ჩემთანა, იგი მტერი ჩემი არის და რომელი არა შეჰკრავს ჩემთანა, იგი განაბნევს. ამისთვის გეტყვით თქვენ, ყოველი ცოდვაი და გმობაი მიეტევოს კაცთა, ხოლო სული საწმიდის და გმობაი არა მიეტევოს კაცთა. და რომელმან თქვას სიტყვა ეძისა კაცისათვის, მიეტევოს მას, ხოლო რომელმან თქვა სული საწმიდისათვის არა მიეტევოს მას, არცა ამას სოფელსა, არცა მერმეს ამას. ანუ ყავთ ხეიგი კეთილ და ნაყოფიცა მისი კეთილ, ანუ ყავთ ხეიგი ხენეშ და ნაყოფიცა მისი ხენეშ, რამე თუ ნაყოფისაგან ხეიგი საცნაურ არის. ნაშობნო იქედნეთანო, ვით არ ხელგეწიფების კეთილისა სიტყვად, რამე თუ თქვენ უკეთურნი ხართ, რამე თუ ნამეტნავისაგან გულისა პირი იტყვი.
კეთილმან კაცმან კეთილისაგან საუნჯისა გამოიღოს კეთილი და ბოროტმან კაცმან ბოროტისაგან საუნჯისა გამოიღოს ბოროტი. ხოლო მე გეტყვი თქვენ, რამე თუ ყოველი სიტყვა უქმი, რომელსა იტყვიან კაცნი, მისცენ სიტყვა იმისთვის დღესა მასაჯელისასა. რამე თუ სიტყვათა შენთაგან განმართლდე და სიტყვათა შენთაგან დაისაჯო. მაშინ მივიეთ მეუდგეს მწიგნობართაგან და ფარისეველთა და რქვეს, მოძღვარ, გნებავ შენგან სასწაულის სახილვად, ხოლო თავადმა მიუგო და რქვამად, ნათესავი ბოროტი და მემრუშე სასწაულსა ეძიებს და სასწაული არა ეცეს მას, გარნა სასწაული იგი იონა წინასწარმეტყველისა. რამე თუ ვითარცა იგი იყო იონა მუცელსა ვეშაპისასა 3 დღე და 3 ღამე, ეგრეთ იყოს ზეკაცისა გულსა ქვეყანისასა 3 დღე და 3 ღამე. კაცნი იგი ნინეველნი ადგენს საჯელს ამას ნათესავისა ამის თანა და დასჯიდნენ მათ. რამე თუ შეინანეს ქადაგებას ამას იოანი, რამე თუ შეინანეს ქადაგებას ამას იონაისა და ჰაესერა უფროს იონაისა არსაკა. დედოფალი იგი სამხრისა იადგეს საჯელს ამას ნათესავისა ამის თანა და დასაჯოს იგი, რამე თუ მოვიდა კიდით ქვეყანისაით, სმენად სიბრძნესა სოლომონისასა და ჰაესერა უფროს სოლომონისა არსაკა. ხოლო რაჟამ სული იგი არაწმიდა განვიდეს კაცისაგან, გამოვალ ნურწყულთა ადგილთა და ეძიემ განსვენებასა და არა პოვოს. მაშინ თქვის, მივიქცე სახით ჩემდა, ვინაიცა გამოვედ და მორაივიდეს პოვის იგი მოცალე, განშვენებული და შემკული. მაშინ წარვიდეს და მოიყვანის მისთანა სხვანი 7 მისულნი, უბოროტესნი მისა და მოვიდეს და დაემკვიდრის მუნ და იქმნეს უკანაესნელი კაცისა მის უძვირეს პირველისა, ესრედ ეყოს ნათესავსა ამას უკეთურსა. და იყო ვიდრე იგი ეტყო და ერსა მას, აჰა ესერა დედა იმისი და ძმანი მისნი დგეს გარე და ეძიებდეს მას სიტყვად. მაშინ რქვა ვინმე მას, აჰა დედა შენი და ძმანი შენი დგანან გარეშე და უნებს რაითა სიტყვად შენდა. მაშინ რქვა ვინმე მას, აჰა დედა შენი და ძმანი შენი დგანან გარეშე და უნებს რაიმე სიტყვად შენდა. ხოლო იესო მიუგო მეტყველს ამას და რქვა, ვინ არის დედა ჩემი, ანუ ვინ არიან ძმანი ჩემი, და მიყო ხელი მისი მოწაფეთა მიმართ თვისა და რქვა, აჰა დედა ჩემი და ძმანი ჩემი, რამე თუ რომელმა ჰყოს ნება იმამისა ჩემისა ძეცათა ისა, იგი არის ძმაი და დაი და დედაი ჩემი.